აი ხა თქვენ ლაპარაკობდით პოლიციის მიმართ ძალადობაზე და ერთ-ერთი პიროვნება არის იქ დაპატიმრებული და რომელმაც აი ეხა კადრებში ნახავთ თქვენ როგორ იძალა და მან პოლიციელზე რა, ეს არ ვიცი, აი ეს რო გაეკეთებინა ამერიკაში ვინმეს, ადგილზე დახვრეტდნენ. აი ადგილზე დახვრეტდნენ. ამ კაცზე იძახიან რომ პოლიტპატიმარი. ხო, პოლიტპატიმარი, აი ნახოთ ეხლა. არა, ხო, აი ეს პიროვნება, მეგობრებო, გადახვედრა. აი ეს პიროვნება გამოაცხადეს პოლიტპატიმრად. და რატო გაამკაცრეთო <clears throat> სანქციებიო პოლიციელების მიმართ ჩადენილ ძალადობაზეო? გესმით თქვენ ხალხო? ესე იგი პოლიციელებს უნდა ურტყან და ამას უნდა და ეს თრიალეთის კოდალა ესა გამოვიდა იმ დღეს და ესე იგი აი რეები ილაპარაკა, აი ეს კაცი რატო არ ზის ციხეში, კიდე ჩემთვის არის სრულიად გაუგებარი. აი ნახეთ ეხლა როგორ აფასებს აი ამ ცვლილებებს საკანონმდებლოს. აი მოусმინოთ. მაგარი სტატუსი დაწერა ზურამ დღეს Facebook-ში. თმენის ვალდებულება რა არის, რომ შეურაცხყოფას რომ მოგაყენებენ და შენ რომ საჯარო პირი ხარ, ხო, უნდა მოითმინო და ანუ თუ თმენის ვალდებულება აღარ ექნებათ, რომ თუ შეგაგინებენ აღარ არის ვალდებული რომ მოითმინოს, აბა რისი თმენის ვალდებულება დაგვრჩათ? ფისი ფისისო? ნახე და ძალიან მომეწონა. მაგარი სტატუსი დაწერა. აი მართლა ეს ფისი მან მოიტანა, რა ქვია, თეა წულუკიანმა რო უთხრა აი იმ ჟურნალისტს და წადი შვილო მართლა ფისი ქენი მართლა, მაგრამ შენ ბოდიში და იცით რა არის? თქვენ მართლა გადასაყენებლები ხართ რა, სერიოზულად უკვე რა, მაგის თავიც არა გაქვთ, არაფერი თქვენ თავი არა გაქვთ. ეს არის არა კაცი, ეს ამას კაცობაზე რო შეიძლება პრეტენზია, კაცი მივარდა, აი კაცობაშიც, ვაჟკაცობაშიც თუ ჩხუბი არის, ესე კი უნდა მივარდე, რაც ამან პარლამენტში იკადრა, როდესაც მდინარაძეს დაარტყა. მივიდა კაცი სიტყვით გამოდიოდა, ესე მუხანათურად დაარტყა. მერე იქ მიმასთან პოლიციასთან. ეხლა გამოდის და ესე იგი თურმე რაღა თმენის ვალდებულება არისო, ეგო თუ არ იმას ვქენით, ესე იგი ამათმა უნდა გაულაწუნონ ვიღაცას, გამოულაწუნონ, იქ ვიღაცა უცხოეთში რო იქნება, უნდა აგინონ და ეს უნდა ითმინო, აბა შენ როგორ გინდა ხელისუფლება თუ ხარ უნდა ითმინო. ითმინო კი არა, მართლა უნდა ეხა აი რო აი ბელორუსზე რო ლაპარაკობთ, ხო? აი ეგ რო ბელორუსში ვინმემ გააკეთოს, დედაბუდიანა გაგასახლებენ იმ ქვეყნიდან რა. დედაბუდიანა რა. და იმიტომაც არის წესრიგი დამყარებული იმ ქვეყანაში. აი ესეთი არაკაც რა უნდა იმაში პარლამენტ და მე ვგიჟდები ეხა აი რატო შეიძლება რა როგორ შეიძლება ეს კაცი დაჭერილი არ იყოს რა. ჯერ იმ ალიევ იმაზე კაცო ის რო არის ბაბაევზე, ალი ბაბაევზე ხო იძალადა ხო? იძალადა იმ კაცზე. მერე მდინარაძეზე რატო არის ეს კაცი გარეთ ვერ ხვდები მე. ნუ ეხა გარეთ გირაუთია ეგ. რა მნიშვნელობა აქვს რატო გირაუ რატო შეუფარდეს რა აგრძელებს თავის საქმიანობას იგივეს.